Irakli Kupradze, koalicija Zlieri Sakartvelos, ert-erti lideri da partia Lelos, generaluri mdivani aris, chveni gadacemis momdevno stumari. Mogesalmebit, batno Irakli, zalyan didi matloba chartvistvis. Batno Irakli, bolos saubrobdit ki chven prezidentis intervyuze, sadats is ambobs, rom kholot 25%-iani mkhardachera akso, amarchevnebshi kartul otsnebas da zalyan mqarad aris Salome Zurabishvilits mat shoris dartsbunebuli, rom opozitsia amarchevnebshi autsileblat imar დღეს ჩვენ ნახეთ ქართული ოცნების სიის პირველი ოცეულის პრეზენტაცია და მინდა რომ ამ სიის შეფასებით დავიწყოთ და დავიწყოთ იმ გადაწყვეტილებით რაც მიიღო თავად ბიძინა ივანიშვილმა რომ ის პირველად თავად ჩაუდგება ამ სიას სათავეში. რაზე მიანიშნებს ეს თქვენთვის? მოგესალმებით, ხო, ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა და მისი თაფლიდან ამოღება, რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ, მიანიშნებს მხოლოდ და მხოლოდ ერთზე, რომ ქართულ ოცნებას ეშინია. ჩვენ გვახსოვს ბიძინა ივანიშვილის გარეშე ჩატარებული ბევრი არჩევნები, სადაც ბიძინა ივანიშვილი არც კი გამოდიოდა ტელეეკრანებზე, არათუ რეგიონებში სიარულზე საუბარი ზედმეტია. ქართულ ოცნება ხდება, რომ ეს არჩევნები აქვს წაგებული და მათ ერთადერთი შანსი დარჩათ ის, რომ თითქოს და ბიძინა ივანიშვილის გამოჩენით რაიმე შეძლოთ. კი, ერთადერთი შესაძლებლობა მათი ამაში არის დანახული ისევ და ისევ მათი მხრიდან, თუმცა მე ახლა ქუთაისიდან გერთვებით ვიმყოფები იმერეთში უკვე რამდენიმე დღეა, მოვიარეთ წყალტუბო, სამტრედია, ხარაგაული, ზესტაფონი, ახლა მოვდივარ ხონიდან, ვანი და ეს ქალაქები, სადაც ჩვენ რამდენიმე დღეს ვატარებთ ხოლმე და შევდივართ, სადაც არ უნდა შევიდეთ, იქნება სუპერმარკეტი, მუზეუმი, ეკლესია, ყველგან გვხვდებიან ადამიანები, რომლებიც მეუბნებიან, რომ ხელისუფლების ცვლილება არის ძალიან ახლოს და მხარს უჭერენ ოპოზიციას. არიან როგორც ძლიერი საქართველოს, კოალიცია ძლიერი საქართველოს, ცხრა ნომრის გულშემატკივრები, სხვა ოპოზიციური კოალიციის გულშემატკივრები, თუმცა ყველას აქვს განცდა, რომ ხელისუფლების ცვლილება არის საერთო საქმე. მათ შორის საჯარო მოხელეები, რომელიც ხვდებიან, მაგალითად საჩხერის და ჭიათურის გუნდს როცა ხვდებოდი, საჩხერის გუნდის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი არის მაგალითად ქალბატონები ჭორვილიდან. ჭორვილაშიც კი, სადაც ბიძინა ივანიშვილის პოზიციები ხო გასაგებია, რომ შეიძლება რომ ძლიერი იყოს, იქაც კი ოპოზიციური განწყობები არსებობს და ეს ქალბატონები იყვნენ ყველაზე გამორჩეულად აქტიურები, განათლებულები, მონდომებულები და სწორად გააზრებული აქვთ, სწორად აქვთ გააზრებული მათ ხელისუფლება რატომ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა ისინი მოატყუა 2012 წლამდე და 2012 წლის შემდეგ საერთოდ გააქრო ჭორვილა მისი ინტერესები და, იმიტომ რომ მთელი ხელისუფლება და სახელმწიფო ჩაიგდო ხელში და ის ჭორვილის თითქოს და პოზიტიური ელემენტი სწორედ ამისთვის ჭირდებოდა მას, რომ თურმე სახლები გადაუხურა, კომუნალურების გადასახადებს უხდა. 2012 წლის შემდეგ ჭორვილას არანაირი სიკეთე ბიძინა ივანიშვილისთვის არ მიუღია. მან ეს მოდელი შექმნა, რომ თითქოს და გადმოეტანა საქართველოს, რა ყველა ესე იცხოვრებთ. მათი მისი დაპირებები ყველას გვახსოვს: უფასო ფული, კომუნალურების განახევრება, ბენზინის საწვავის თანხის განახევრება და ასე შემდეგ. და ყველაფერში მოტყუდა ეს საზოგადოება: ერთი არჩევნები, მეორე არჩევნები, მესამე არჩევნები, ახლა მეოთხე არჩევნებში უნდათ, რომ მოქალაქეები მოატყუონ. ეს თამარ, ეს ხელისუფლება არის ხელისუფლება, რომელიც 12 წელია იბრიქება და იმუქრება, რომ დაასრულებს ერთი ავტობანის მშენებლობას და მეორე ნაციონალურ მოძრაობას. ვერც ერთი გააკეთა და ვერც მეორე გააკეთა. ამ ტიპის ხელისუფლებასთან გვაქვს ჩვენ შეხება. ავტობანი ვერ დაასრულა, რომელიც უნდა დასრულებულიყო 2015, 14 ან მაქსიმუმ 16 წლებში. 2024 წელია კარს მომდგარი, 2024 წელი სრულდება და ჯერ კიდევ, ესე იგი, მილიარდობით დოლარი მოიპარეს ბიუჯეტიდან. ეხლა ქალაქებში კატასტროფა ხდება, მათ შორის ქუთაისი გადათხრილია. აი, წარმოუდგენელი ტურისტულ სეზონს, ბათუმი როგორ შეხვდა, ქუთაისი როგორ შეხვდა და ასე შემდეგ. ამ ბოროტებაში ამყოფებენ მოქალაქეებს. მათი საარჩევნო პროგრამაც, სხვათა შორის, ერთ-ერთი ნიშანია იმისა, რომ ქართული ოცნება მარცხდება. არც ერთი სოციალური საკითხი მათ დღის წესრიგში არ არსებობს. არც პენსიების ზრდა, რაზეც ჩვენ ძლიერი საქართველოს ლაპარაკობთ. არც სამუშაო ადგილების შექმნა, რაზეც ჩვენ ძლიერი საქართველოს ლაპარაკობთ და საარჩევნო პროგრამა გვაქვს, ეკონომიკური დასაბუთება გვაქვს, არც მეგაპროექტების განხორციელება. ისინი საუბრობენ რაზე, რომ დაიჭერენ ოპოზიციას, გაანადგურებენ, დახურავენ კრიტიკულ ტელევიზიებს, დაიჭერენ ჟურნალისტებს და დაამყარებენ ამ ქვეყანაში ავტორიტარიზმს. როცა ამ ტიპის ხელისუფლებასთან გვაქვს შეხება, ეს ნათელია, რომ მათ არ შეუძლიათ არანაირი მომავლის განსაზღვრა, მოქალაქეებისთვის არანაირი სწრაფი საპასუხო არ აქვთ. ჩვენი მიზანია ის, რომ ერთი, ისედაც საკუთარ თავში დარწმუნებულ მოქალაქეს, რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს,
ეს რწმენა გაუღრმავოთ და მეორე ვაჩვენოთ მათ მომავალი რომ 2024 წლის 26 ოქტომბრის შემდეგ როცა ბიძინა ივანიშვილი ჩამოშორდება ხელისუფლებას მერე რა მოხდება მერე მათი ეს მძიმე ყოფა რადგანაც ვსაუბრობთ რომ პენსიონერს ის პენსია არ ყოფნის და მართლა არჩევანის გაკეთება უწევს საჭმელი იყიდოს თუ მედიკამენტი იყიდოს არჩევანის გაკეთება უწევს რომ მედიკამენტი იყიდოს თუ კომუნალური გადაიხადოს ზამთარში და კომუნალურის გარეშე გაყინული შეხვდეს ზამთარს ანუ ამ არჩევანის წინაშე კი არ დადგეს ან მოქალაქე რომელიც ფიქრობს რომ ემიგრაციაში წავიდეს სამუშაო საძებნელად თუ საკუთარ ქვეყანაში და ქალაქში დასახლდეს ამას სჭირდება ანაკლი სპორტის დასრულება სჭირდება ქუთაისის ჰაბად გადაქცევა სადაც ანუ ამ ტერიტორიიდან 1 საათის ფრენის მანძილზე შესაძლებელია მილიარდ ნახევარი მოქალაქის უზრუნველყოფა მოხდეს იმ ეკონომიკური გათვლებით რომელიც სწორედ ჩვენ ძლიერ საქართველოს გვაქვს იმ საარჩევნო პროგრამას რომელსაც ქვია ილიას გზა ძალიან მნიშვნელოვანი სახელია ჩვენთვის რომელიც აერთიანებს ღირებულებებს და მათ შორის ლელოს ყოფილ პროგრამას მარშალის გეგმას რომელიც ეკონომიკურ ნაწილს წარმოადგენს ამ პროგრამის ჩვენ ამ ეტაპზე სხვა შორის ვართ ერთადერთი პოლიტიკური პარტია რომელმაც საარჩევნო პროგრამის პრეზენტაცია სრულად გააკეთა ჩვენ ვემზადებით იმისთვის ხელისუფლებაში მოვიდეთ ჩვენ ვართ ის პარტია რომელმაც შტაბის პრეზენტაციის დროს პირდაპირ თქვა შტაბის ხელმძღვანელთან ერთად რომ მზად ვართ სხვა პროდაცალურ კოალიციებთან თანამშრომლობისთვის და ამ წინა საარჩევნო და თანამშრომლობთ მოქალაქეებს ვაჩვენებთ რომ ხელისუფლების გადაბარება ოპოზიციური პროდაცალურ პარტიებს შესაძლებელია და ეს თანამშრომლობის ფორმატის უკვე წინასწარ მომზადება ჩვენ მიერ არის დაწყებული ხმების დაცვის მიმართულები ძალადობის წინააღმდეგ რომელიც ქართული ოცნების მხრიდან არსებობს მათ არაფერი არ დაწერეთ ზუსტად ირაკლი ვიცით რომ დღეს თქვენი კოალიციის ერთ-ერთი წარმომადგენელი კაიუბოვი დააკავეს და იყო განცხადებებიც პოლიტიკური ლიდერების მხრიდან რომ ეს იყო სწორედ პოლიტიკური დევნა მას ადანაშაულებდნენ რომ თითქოს იარაღი და საბრძოლო მასალები ამოიღეს მისი სახლიდან აი რა ხდება ამ საქ როგორც კონკრეტულად ამ საქ მესთან დაკავშირებით კიდევ რას ელოდებით? ანუ შეიძლება ეს გაგრძელდეს, ან კიდევ უფრო მძიმე ფორმით გაგრძელდეს ქართული ოცნების მხრიდან, რაც პრინციპში არაერთხელ გვინახავს და ნუ ეს გასაკვირი ნამდვილად არ არის ახლა ხელისუფლებისგან. ხო, ქართული ოცნების მხრიდან შეშინებული მოქალაქეები ვერ იქნებიან სიმართლის საქართველოს და პატრიოტიზმის მხარე, შესაბამისად ჩვენ არ გვეშინია ამის. ის რომ ჩვენი მხარდამჭერი და ადგილობრივი ლიდერი დააკავეს დღეს წარმოუდგენელი პოლიტიკური ნიშნით, აი მაგალითი რომ გაიგონ მოქალაქეებმა, რაზე ვსაუბრობ. გუშინ წინ ვიყავით საგარეჯოში ჩვენი ადგილობრივი ლიდერის სახლში, სადაც სახლში შედგა ადგილობრივი მოქალაქეებთან შეხვედრა, სოფლის მოსახლეობასთან შეხვედრა, სადაც დავგეგმეთ არჩევნებში მონაწილეობის, ბრძოლის, წინააღმდეგობის გაწევის, ხმების დაცვის სტრატეგია და მეორე დღეს იმ სახლში, სადაც ძმის სახლია, არც მესაკუთრე არ არის ჩვენი ადგილობრივი ლიდერი ამ სახლის, არც ოჯახის უფროსი არ არის, სხვენში თითქოს და აღმოაჩინეს რაღაც იარაღი, ძველი მე-20 თუ მე-19 საუკუნის იარაღი და ამის გამო დააკავეს უკვე ძლიერი საქართველოს ადგილობრივი ლიდერი, რაც არის სასაცილო წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ეს ადამიანი წარმოადგენს ძლიერ დასაყრდენს პროდასავლური ძლიერი საქართველოსთვის და ამიტომაც მოხდა მისი ხელიდან გამოთვლა. გუშინ წინ შეხვედრა ჰქონდა მასთან სახლში და დღეს დააკავეს ხუენში თითქოს და აღმოჩენილი ძველი იარაღის გამო. ხო, ეს ხო არასერიოზული საკითხია, მაგრამ ამის არ გვეშინია, ხვალ სასამართლოსთან ვიკრიბებით. ოჯახის წევრებთან, სოფლის მოსახლეობასთან ერთად გავაპროტესტებთ, დავიცავთ, საუკეთესო ადვოკატები გვეყოლება და ჩვენ აუცილებლად დავამტკიცებთ ჩვენ სიმართლეს. მათ შორის ჩვენ წევრებს დევნიან სხვადასხვა ქალაქებში, მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის, მათ გააზრებული აქვს ძალიან სწორი რაღაც. რა დევს საპირწონე? საპირწონე დევს ამ ქვეყნის პროდასავლური მომავალი, სადაც ადამიანის უფლებები არის დაცული, სადაც გაუგებარი სიგიჟეები ტვის არ უტენიან საკუთარ მოქალაქეებს ომის პროპაგანდით თუ ომის პარტიებით და ასე შემდეგ. ჩვენ ვსაუბრობთ განვითარებაზე, სამუშაო ადგილებზე, ემიგრაციის არათუ გაშვებაზე ამ ქვეყნიდან, ამიტომ ემიგრაციის დაბრუნებაზე.
ამ ქვეყანაში პენსიების ზრდაზე, სტუდენტების დასაქმებაზე და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი დღის წესრიგი, რომელსაც ქართული ოცრება ვერანაირი ძალდობით ვერ შეგვაცვლებს. კი ბატონო, და ბოლოს ბატონო ირაკლი, მე დავიწყე თავში საუბარი, ვიდრე თქვენთან გადმოვიდოდი კითხვით სალომე ზურაბიშვილის ინტერვიუზე საუბრობდი და იქ ამბობს, რომ ის მეორე ვადით მზად არის იყაროს კენჭი პრეზიდენტის თანამდებობაზე. მას ალბათ ექნება თქვენი მხარდაჭერა, ყოველ შემთხვევაში თქვენი პარტიის, თქვენი პარტიის ლიდერებისგან და თქვენგანაც არაერთხელ მოგვისმენია, რომ სალომე ზურაბიშვილთან კარგად თანამშრომლობთ და მომავალშიც ალბათ ასე გაგრძელდება, მაგრამ მანამდე მინდა კითხოთ გიორგი მარგველაშვილის შესახებ, როდის გავიგებთ საბოლოოდ, რა ფორმით ითანამშრომლებს ის თქვენს კოალიციასთან, იქნება თუ არა ამ კოალიციის წევრი, იმიტომ რომ სწორედ თქვენ იყავით იმ ფოტოს ავტორი, რომელსაც აი ასეთი ძალიან დიდი აჟიოტაჟი მოჰყვა გიორგი მარგველაშვილთან ერთად გადაღებული ფოტოსი, რაც თავისთავად იყო მინიშნება სავარაუდო მომავალი თანამშრომლობის შესახებ. Ვთქვი, გიორგი მარგველაშვილის როლი ქართულ პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ყველას გვესმის. ის არის საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, რომელმაც წინააღმდეგობა გაუწია ბიძინა ივანიშვილის ხუსტურებს, რუსულ დავალებებს და წარმოუდგენელ სიგიჟეებს. პირველი მერცხალი იყო გიორგი მარგველაშვილი, რომელმაც შეძლო ბიძინა ივანიშვილისთვის რეალური წინააღმდეგობის გაწევა და მან შეინარჩუნა საკუთარი დამოუკიდებლობა, ერთგულება საკუთარი ამომრჩევლის და არა მხოლოდ ამომრჩევლის, საქართველოს მოსახლეობის და ეროვნული ინტერესების წინაშე. ეს ერთგულება შეინარჩუნა და შეასრულა პირობა, რომელიც და ფიცი, რომელიც საქართველოს კონსტიტუციის წინაშე დადო როგორც საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა. შესაბამისად, მისი თანამშრომლობა ჩვენთვის ძალიან ღირებული იქნება. რა ტიპის თანამშრომლობაზე შეიძლება იყოს საუბარი? ამაზე უახლოეს მომავალში გვეწოდინება შესაბამისად. ეს არის პირადი შეხვედრა იყო ირაკლი, თუ საქმიანი მოლაპარაკება იყო, თუ რა ტიპის შეხვედრა იყო ის, რაც ფოტოც დადეთ თქვენ? თამარ, ისეთი დრო გვიდგას, რომ პირადი შეხვედრებისთვის დრო აღარ გრჩება ხოლმე. ამიტომ ნებისმიერი მსგავსი შეხვედრის დროს ჩვენ განვიხილავთ საქმეს, განვიხილავთ საქართველოს ბედს და შესაძლებლობას, ვის როგორ შეგვიძლია წვლილი შევიტანოთ ერთი რუსული რეჟიმის ცვლილებაში და მეორე ამ ქვეყანაში ისეთი სწრაფი რეფორმების განხორციელებაში, რომელიც ერთი შეგვიყვანს ევროკავშირში და მეორე საქართველოს მოსახლეობას გამდიდრებს, მისცემს მაღალ პენსიას, სამუშაო ადგილებს და შესაძლებლობას, რომ ამ ქვეყანაში იყოს ბედნიერი. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რა თქმა უნდა, გიორგი მარგველაშვილი არის აქტიური ადამიანი, აქტიური სედაც პოლიტიკაში, მაგრამ მართლა მნიშვნელოვანი იქნება მისი გადაწყვეტილება ნამდვილად და იმედია უახლოეს მომავალში ამას გავიგებთ აუცილებლად ყველა ერთად. დიდი მადლობა ირაკლი, წარმატებას გისურვებთ. ირაკლი კუპრაძე, კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.